აჭარაში გადამფრენ ფრინველებზე დაკვირვების საერთაშორისო ფესტივალი დღეს ოფიციალურად გაიხსნა. პრეზენტაცია აჭარაში არასამთავრობო ორგანიზაცია ბათუმი რაპტორ კაუნთის მოღვაწეობასა და რეგიონის როგორც ფრინველებზე დაკვირვებისთვის მნიშვნელოვანი ადგილის პოპულარიზაციას დაეთმო. ფესტივალის ფარგლებში 8 სექტემბრამდე დაგეგმილია გასვლითი გასართობ შემეცნებითი ექსკურსიები ფრინველებზე დაკვირვებისთვის მნიშვნელოვან ტერიტორიებზე. ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს იმის რომ შეიძლება ბევრ ადამიანს გავაცნოთ ჩვენი ტურისტული პროდუქტი, როგორც პროდუქტი, როგორც მიმართულება, რომ ჩვენთან ეს ყველაფერი არის განვითარებული და მნიშვნელოვანი. ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით ძალიან ბევრი კეთება ამ კუთხით. და შესაბამისად ადამიანები, რომლებიც დღეს ესწრებიან ფესტივალს, რომლებიც გააკეთებენ პრეზენტაციებს, არიან ძალიან ცნობილი სახელი და გვარები ამ სფეროში და შესაბამისად ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ ტურიზმის დეპარტამენტი უწევთ ამ ყველაფერს ორგანიზებას. ჩვენ სახალვაშოს ფრინველებზე დაკვირვების ადგილთან დაკავშირებით გვეგმავთ შიდა სასოფლო გზების გზის ბეტონირებას, იმისათვის რომ მაგალითად იგივე ტრანსპორტით ასვლა იქ არ იყოს დაკავშირებული კონკრეტულ დამკვირვებლებთან. შესაბამისად წელს ძალიან აქტიურად იმუშავა ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტმა აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად და შესაბამის ინფრასტრუქტურა იქნა მოწყობილი.